ტექნიკური შენიშვნების შემდეგ მთავრობამ პრემიების გაცემის წესი დაამტკიცა. მთავრობის ადმინისტრაციის უფროსის მოადგილის განცხადებით, სახელფასო დანამატისა და საჯარო დაწესებულებებში მიღება დაწინაურების წესებს საზოგადოება სამსახურის ბიუროს მიერ გამართულ პრეზენტაციაზე შეიტყობს. ნინო კობახიძემ მედიასთან პრემიების გაცემის კრიტერიუმებიც განმარტა და აღნიშნა, რომ საჯარო დაწესებულებებში მომუშავე პირზე ერთჯერადად გაცემული პრემია მის ხელფასზე მაღალი ვერ იქნება. ხელმძღვანელი პირი კი საკუთარ თავს პრემიას ვეღარ გამოუწერს. Არმის დადგენების შესახებ, რომელიც დაარეგულირებს პრემირების გაცემის წესს ზედა ზღვარსა და იმ პირთა წრეს, რომლებსაც ექნებათ საშუალება გაცემ პრემიები, დადგენება მიღებული იქნა ტექნიკური შენიშვნებით. პირველ ივლისს ჩვენ გვაქვს პრეზენტაცია, საჯარო სამსახურის ბიურო აკეთებს ამ პრეზენტაციას, წარმოდგენილი იქნება ერთიანი კონცეფცია, რომლის შემადგენელი ნაწილიც ბუნებრივია არის ეს დადგენილება და ამ პრეზენტაციაზე ბუნებრივია გაეცემა ყველა კითხვას პასუხს, თუ როგორ უნდა მოხდეს საჯარო სამსახურში დაწინაურება მიღება განთავისუფლება. პრემიების თემა აქტუალური გახდა ახალციხის თვითმმართველობის ორგანოში, მას შემდეგ რაც საკრებულოს თავმჯდომარემ ოლექსანდროშვილმა სამდღიანი შუალედით გამგეობა 100%-იანი პრემიის მისაღებად მეორედ მიმართა. გამგებლის მოვალეობის შემსრულებელს ბიუჯეტიდან პრემიისათვის საჭირო თანხის გამოყოფის შესახებ ბრძანებაზე ხელი ამდრომდე არ მოუწერია და როგორც თავად ამბობს, ამას არც აპირებს. მალხაზ ჟუჟუნაძის განმარტებით ამის უფლებას ახლად მიღებული კანონი აძლევს. მთავრობის სხდომაზე განხილულ იქნა უკვე ის თემა, რომ უნდა გაიცეს სამთვეში ერთხელ. ამიტომ ძალიან ვთხოვ საკრებულოს თავმჯდომარესაც, ბიუროს წევრებსაც, საკრებულოს წევრებსაც, ნუ ეცდებიან რაღაც დაძაბულობის შეტანას საკრებულოსა და გამგეობას შორის და თავიანთი პრემიების გამო ნუ ატეხავენ ამხელ აჟიოტაჟს. ცენტრალური და ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლების მიერ პრემიების აღებაზე ახალციხელებით საუბრობენ. მათ ნაწილს მიაჩნია, რომ სახელფასო დანამატს ისინი დამსახურებულად იღებენ, თუმცა საზოგადოების უმრავლესობა ფაქტის შესახებ მეცხრე ხერხთან საკუთარ პოზიციას არ მალავს და ამბობს, რომ იმ სოციალურ ფონზე, რაც ქვეყანაშია შექმნილი, მაღალჩინოსნები დიდ სახელფასო დანამატს არ უნდა იღებდნენ. მათივე თქმით, ხელისუფლებამ აღნიშნული თანხები სოციალურად დაუცველ მოსახლეობას უნდა მოახმაროს. არაფერ პრემია ხელფასი ძერმეტია ხელფასი და არაფერს არ აკეთებენ papa არაფერს ძიძალ აღლაყოს არ იქნება გერე ქვეყანა არაფერ ფიქრობ რომ არ უნდა იყოს იმიტომ რომ ისედაც ბიუჯეტში ცოტა ფულია და თუ ბიუჯეტიდან იღებენ და მე მგონი ვიღებენ ნამდვილად ის არის დასანანია რომ იღებენ რა იმიტომ ძალიან ბევრი გაჭირებული ხე მაგალითად მე პირადად 160 ლარზე ვცხოვრობ ახალგაზრდა ქალი რა მე რომ ყოფილი ვიყავი არა ვიღებდი ცოტა ხარ ხავს დაвихმარებოდი. რა ვიცი, ეგეც მე არ ვიცი. ეგრე არ ვიცი, თვითონიციანი რა გააკეთებენ. არა, არ უნდა აიღონ. ნამდვილად არ უნდა აიღონ. შე გაჭირებულ ხალხს 150 მანეთი აქვს პენსიები და მე მაგალითად 50 წლის ქალი ვარ, არც პენსია მაქვს, არც დახმარება მაქვს, არაფერი არ მაქვს, ინვალიდი ქალი ვარ და იმათ კიდე იმდენი რამე აქვს და რამდენი ჩემნაირია საქართველოში. ინფორმაციის თავისუფლების განვითარების ინსტიტუტში მიიჩნევა, რომ წინასაარჩევნოდ პრემიების გაცემა ხელისუფლების ცვლის წინ ქართული რეალობისათვის დამახასიათებელია. გოჩა თუშურაშვილი თბილისის საკრებულოსთან დაკავშირებულ ამბებს იხსენებს, რომელსაც დიდი აჟიოტაჟი მოყვა. მისი თქმით, პრემიების გაცემასთან დაკავშირებული საკითხი რეგიონებში მოსაგვარებელია. სახელფასო დანამატის რამდენჯერმე გაცემას იგი საბიუჯეტო სახსრების არამიზნობრივ დაუგეგმელ ხარჯვად მიიჩნევს. უკვე თბილისის საკრებულოს მიბაძეს სხვა საკრებულოებმაც, ამ შემთხვევაში საქმე ეხება ახალციხის საკრებულოს, მათაც დაგეგმილი აქვთ წასვლამდე მაღალი პრემიების მიღება, რაც ასევე მიუთითებს და კიდევ ერთხელ ცატყობს, რომ აუცილებელია პრემიების სისტემის დარეგულირება აგრეთვე რეგიონებში. საჯარო სამსახურში პრემიების ოდენების განსაზღვრის წესი საბოლოო სახეს 1 ივლისს მიიღებს. დადგენილების თანახმად კვარტალში ერთხელ ხელფასის 100%-იანი ოდენების გაცემის უფლება უწყების ხელმძღვანელს აქვს. ხოლო იმ უწყებებში, რომელიც პრემიერ-მინისტრის დაქვემდებარებაში შედიან, პრემიის გაცემა პრემიერთან შეთანხმებით მოხდება. მთავრობის ინფორმაციით, პრემიების შესახებ დადგენილებაში ცვლილებები აღარ შევა.